ერთი ასეთი ვიდეოს ჩაწერა მინდა და ძალიან დიდი თხოვნა იქნება, თუ არ შეგაწუხებთ, გააზიარეთ. საერთოდ მე ვარ ისეთი ადამიანი, როგორც ეკრანზე, ისე ვარ ცხოვრებაში. არასდროს არც კონკურენტის ფასს უყურებ, ვინ რამდენში ყიდის, არც ვიდეოებს უყურებ, არაფერს არ უყურებ საერთოდ. ცხოვრებაში არავისი არ შემშურებია, <clears throat> ჩემი ძალიან ბევრ შემშურებია, მაგრამ მე საერთოდ არ მშურს არავის. რა მინდა ამით რო გითხრათ? ჩამიგდეს რაღაცა ვიდეოები, შენზე წერენო, ასეო, ისეო, რაღაცა ცუდს იძახიო. ერთ რაღაცას გეტყვით, არასდროს არავისზე ცუდს არ ვიძახი. რაღაცა ვიდეო თუ მაქვს ჩაწერილი, ეს არც ხალხს ჩემზე მოწერილი. იქა მაქვს მე ნაყიდიო, იქ ვიციო, კაპიკებშიო შერკინდი ძვირად და ასე შემდეგო. მეგობრებო, სადაც გინდათ, რაც გინდათ, როგორც გინდათ, ის იყიდეთ. არ არის პრობლემა, მე ვიცი რა ხარისხზე ვმუშაობ, როგორ ხარისხზე ვმუშაობ და ჩემ ხარისხზე ვარ პასუხისმგებელი. თუ ვიძახი პრემიუმ ხარისხს და უმაღლეს ხარისხი, ესე იგი არის პრემიუმი და უმაღლესი ხარისხი. არავისთან საერთოდ არ მაქვს გართულება არაფერს. საერთოდ. რაღაცა მუქარები მოდის, რაღაც საუბრები მოდის. ძალიან დიდი თხოვნა იქნება. თქვენი მუქარა არ მჭირდება. ქართველები ვართ, საქართველოს შვილები ვართ, ვცხოვრობთ საქართველოში, ერთმანეთს ვცემთ პატივი. გაყიდეთ ვისაც რამდენად გინდათ, როგორც გინდათ, გინდათ მოატყუეთ ხალხი, გინდათ მოატყუეთ. ეგ არის თქვენი კონკრეტული საქმე, ეგ არის თქვენი ბიზნესი. ყველა მუშაობს ინდივიდუალურად. მე ესე მაქვს, იმას ისე აქვს. ერთმანეთს ეცით პატივი. არ არის საჭირო არც მუქარა, არც რაღაც დავიდარობა, რაღაცა ჭორის დონეზე და ასე შემდეგ. ჩემი ტელეფონის ნომერი ყველა მიცით, მიმაგრებული არის როგორც TikTok-ის პროფილზე, ასევე Facebook-ის პროფილზე. რამე სათქმელი თუ გაქვთ, დამირეკეთ, გავერკვიოთ ერთმანეთში, ჩამოვყალიბდეთ და ასე შემდეგ. არაა საჭირო რაღაც ვიდეოების ჩაწერა, რაღაცეების თქმა და ასე შემდეგ. მე ვმუშაობ ადამიანურად, მე ვმუშაობ პატიოსნურად, იმიტომ რომ ცხოვრებაში მე ესე არაფერი არ მომცვია. იმიტომ რომ თუ კი რამე გამაჩნია, მადლობა ღმერთს, ყველაფერი არის ჩემი შრომით გაკეთებული და ღმერთმა დამეხმარა ამ ყველაფერში. ასე რომ ვინც ყიდის რაღაცეებს, ვაჭრობს, მაღაზია აქვს თუ ბაზარში არის, არა აქვს არსებითი მნიშვნელობა, ერთმანეთს ვცეთ პატივი, ნუ გავაფუჭეთ ურთიერთობას, იმიტომ რომ ყველა შრომობს თავის ოჯახისთვის, თავის შვილებისთვის, აჭამოს, ჩააცვას, დაალევინოს, სკოლაში გაუშვას და ასე შემდეგ. ყველას სჭირდება თანხა. თანხა იმიტომ ჭირდება, რომ თანხა არის საარსებო მატერიალი. თანხის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ასე რომ ყველა ვშრომობთ, ყველა რაღაცას საქმიანობთ, რომ ჩვენს ოჯახებში შევიტანოთ ფული. ასეა სწორი, ასეა მართებული და ასე მესმის მე ცხოვრება. კაცურშიც ესეა, ბიზნესშიც ესეა და ზოგადად ყველაფერში ესე არის. უნდა ვიყოთ ადამიანები და ერთმანეთის პატივისცემა უნდა ვიცოდეთ. მე კონკურენტად არავინ არ მიმაჩნია, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი საქმე. ვაფასებ თითოეულ ადამიანს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი შრომობს თავის ოჯახისთვის. ასე რომ გისურვებ ყველას წარმატებას, კარგ მომხმარებლებს, ბევრ ფულს და რაც მთავარია ჯანმრთელობას. იხარეთ და იბედნიერეთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ სუყველა.